გაუმარჯობათ მოსწავლეებო. ვარდისფერი მეამბოხეები, გესალმებით. და თქვენ რას აკეთებთ? კლასში სხეთ ხართ? ჩვენ აქ ძალიან ვერთობით, ხო, გასახდელში. დიანა, დიანა, უთხარი რომ გვინდა ერთი ადამიანის შემოერთება. აა, ხო, განცხადება უნდა გავაკეთოთ ბავშვებო. გვინდა რომ ერთი ვარდისფერი მეამბოხე შემოგვიერთდეს და ვისაც გინდათ შეგიძლიათ სკოლის ჯგუფში დაწეროთ. მაგრამ ამ ადამიანს აუცილებლად ძალიან უნდა უყვარდეს ვარდისფერი. ახალ მონაწილეს ეძებენ ვარდისფერი მეამბოხეობისთვის. მე მინდა რომ გავხდე მეამბოხე. რა, ბაყაყებს არ გვაცვია ვარდისფერი. ჟენია, სკოლაში არ გვაცვია, მაგრამ სახლში მაქვს ვარდისფერი ტანსაცმელი. სტელა, დაივიწყე. მოკლედ გოგოებო, მე თუ ამირჩევენ, ჩემ გარეშე მოგიწევთ ყოფნა. და მე იქ რაც ვთქვი, ყველაფერი სიმართლე იყო. ნეტა ამირჩიონ, ნეტა ამირჩიონ. ჩემმა ისტორიამ თუ არ მოხიბლა, მაშინ უსულოდ თხები არიან ყველა. მგონია რომ მე ამირჩევენ, იმიტომ რომ ჩემი ტელეფონის ჩასადები მათი ფერია. გოგოებო, გადავწყვიტეთ. ხო, გადავწყვიტეთ. ნასტია, დაწყნარდი. ყველა თქვენგანს უნდოდა რომ ყოფილიყო მეამბოხე, მაგრამ ერთი შეძლებს ჩვენთან მოსვლას. და გოგოებო, არ არის საჭირო რომ თქვენს ნომერზე ხელის დარტყმა უკვე ავარჩიეთ და ეს ვირთხაა. ვირთხა? მე? ხო, იანა, შენ, მაგრამ ერთი მიზეზის გამო აგარჩიეთ. ჩვენ თეთრები და ფუმფულები ვართ და ვირთხა გვაკლდა და ახლა შენ ჩვენი გუნდისთვის მშვენიერი შემატება იქნები. გოგოებო, ხომ გითხარით, რომ გამარჯვება ჩემი იქნებოდა. კარგი ფორმა? მოდი და აიღე. და არანაირი ხუმრობები. ისევე გავარდები აქედან, როგორც შემოხვედი. ვაიმე, ლეილას როგორ შეშურდება კარგი, ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. გილოცავთ, იანა. წარმატებები.